ხალისშვილი შეეძინათ პირველი ბინჯო მეფე მირდატსა და დედოფალ საგდუხტს. ვაჟიშვილს ნატრულობდა მეფე, ამიტომ ყუალად ევედრებოდეს ღმერთსა მირდატთა დედოფალის საგდუხტ, რათა მოსეს იგიდა შემდგომად ოთხი წლისა საგდუხტმა შვა ძე. მირდატ მეფე ვახტანგის მამა რომ გარდაიცვალა, 7 წლის გახლდა უფლისწული მაშინ. სუდღეში ჩავარდა დედოფალის საგდუხტ. მამამისი ბარზაბოდი, ფრიად გავლენიანი ბარდავის ერისთავი, მაზდიანობას მისდევდა და სპარსეთს უჭერდა მხარს. ის ქრისტიანობის მოწინააღმდეგეს გახლდათ და სიძე ხელმწიფის სიცოცხლეში მის მიმართაც იჩენდა მტრობას. ახლა მას უკვე ხელს აღარავინ უშლიდა და ამიტომაც მოითხოვდა დედოფლისაგან ასეთ აჟინებით ვახტანგის გამაზდიანებასაც. კარგად იცოდა მშობლის ხასიათი საგდუხტ დედოფალმა. თავისას გაიტანდა ბარზაბოდი, ამიტომაც დაასრო და თვითონ ეახლა მამას ბარდავში. არ გაამაზდიანო ვახტანგი, მუხლებში ჩაუვარდა მამას. შვილიშვილსაც ჩახედა თვალებში ბაბუამ. აბა დახედეთ, ამასაც როგორ მამასავით ეშმაკურად უციმციმებს თვალები. დააქცევს ქვეყანას. დიდი საფასურის სანაცვლოდ შეიწყალა შვილის თხოვნა ბარზაბოდმა. მცხეთაში უნდა დაჯდნენ მოგვები, ხალხმაც თვითონ უნდა აირჩიოს ორჯული. ესენი მიხედავენ უმაგ საქმეს. იცნობდა ბინქარანს დედოფალი, რომელმაც უამრავი ქართველი ქრისტიანი აცდუნა და გაამაზდია. ისიც იცოდა, რომ ქრისტიანული სამწყოს მეთაურიც სპარსეთის მსტოვარი იყო მცხეთაში. გარეგნულად ქრისტიანი, შიგნიდან მაზდიანი და ყოველგვარი ქართულის შეფარვით მოძული, სხვა გზა არ ჰქონდა საგდუხტ დედოფალს. ნებას დაემორჩილა მშობლისას. მცირე ხნის შემდეგ სედიზე დაიხოცნენ ბარდავის ერისთავი ბარზაბოდი და ეპისკოპოსი მობიდა. პატარა ვახტანგს და საგდუხტ დედოფალს სათვალოშიც კი არ ათაგდებდნენ
სპარსეთისაგან ხერდასმული ერისთავები და გადიდგულებული ბიტიახშები. საქართველოს შევიწროება დაიწყო შინაურმა თუ გარეულმა მტერმა. შიგნიდან თუ ქვეყანას მაზდიანი მოგვები და გამყიდველი მღვდელმსახურები ხრავდნენ, გარედან ალანები და ხუნები უყურებდნენ მუშტრის თვალით. ნელ-ნელა სუსტდებოდა და წელში ტყდებოდა საქართველო. უპატრონობა ახს დაემგვანა ქვეყანა. ყველა ცდილობდა რაიმე მოეპარა, დაერბია თუ გაეძარცვა. პირველნი ჩრდილოეთიდან ალანები დაესხნენ საქართველოს. ისრებით აიცო ქართლის ზეც. ზარი და გოდება ისმოდა ყოველ კუთხე კუნჩულში. მოხრეს ალანთა ქართლი, დაეცნენ კასპს და მოიტაცეს ვახტანგის სამეწერს და მირანდუღს. ჭირსა და ვაებაში გაიარა რამოდენიმე წელმა და საქართველოს ტახტზე ავიდა 15 წლის ვახტანგი. მაშინათვე მოუწოდა ქართველთ ყოველ წარჩინებულს და შეკრიბა დარბაზი. მარჯვნივ მთავარ სარდალი, მარცხნივ კი მღვდელმთავარი მიქაელი ედგნენ ჭაბუკ მეფეს გვერდით. ყველა სანიშნა ამით. ამიერიდან ქვეყანას ძალა და ქრისტიანული სარწმუნოება მართავსო მხოლოდ და განისაჯა საქმენი ქართლისა, მოწალება იმტერთა, დაცემულობა სულიერი და სჯულიერი მერნეობა. უნდა აღსდგესო ძველი მამაპაპეული სიმტკიცე და დაითრგუნოსო მტერი. ისევ ძველი საზღვრების გასწვრივ უნდა აღიმართონო ქართული სამანები. პირველი გალაშქრება დანიშნა ჩრდილოეთისკენ იმ დღესვე. მე თვით უსარდლებო ლაშქარს მეფემ. ცოდნენ ოსეთში ქართველთა მეფის საომარი სამზადის და თვითონაც ემზადებოდნენ მტრის დასახვედრად საგულდაგულად. ჰუნებისაგან გამოგზავნილი წერილი მიიღო ალანთა სარდალმა. ჩვენ შემოგიერთდებით ომში ქართველთ წინააღმდეგ. შობს ეხლავე ერთად ვასალო ჭკუა ქართველთა მეფეს. ცერო მარ შეშრობიაო ჯერ პირზე. სიცილით იგუდებოდა ალანი. ჩვენი შიკრიკის სიგრძე სიგანის ხელაც არ იქნებაო ალბათ ჯერ ვახტანგი. არ მოჰკლათო ბრძოლის დროს. შიკრიკად უნდა დავიყენოო ისიც. ემზადებოდა ორივე მხარე გადამწყვეტი ბრძოლისათვის. მოწინააღმდეგე ვახტანგის ლაშქარს მდინარე თერგთან ტყის პირას დახვდა.
გამთენიისას მოისმა ნისლიან ტყეში ალანების საბრძოლო ნიში. არემარე შეზრა ვახტანგის საბრძოლო მოწოდება და მტრისკენ დაიძრა ქართველთა ლაშქარი. უშიშრად ეგოდნენ ქართველი მტერს, ძლიერი გაჩაღდა ბრძოლა. ერთმანეთში აირია კაცი და ცხელი. გამარჯვებული შეძახელი თუ დამარცხებული სასიკვდილო ხორდი. დაკოდილი ცხენების ჭიხვილი თუ ბუკისა და დაფთაბების გამამხნევებელი საბრძოლო ხმა. მხოლოდ საღამოს მოავლო თვალი გამარჯვებულმა ვახტანგმა მტრის გვამებით მოფენილ ბრძოლის ველს. ახალი ციხესიმაგრეებითა და გოდოლებით ჩაკეტა მეფემ დარიალის ხეობა, თერგისა და არაგვის კარის ვიწრობები. თავისი ერთგული მეციხოვნეები ჩააყენა შიგ. უამრავი თანამემამულე იხსნა ვახტანგმა ტყვეობიდან. თავისი და მირანდუხტიც გაანთავისუფლა და ამალით მცხეთაში გამოგზავნა. ჩრდილოეთ კავკასიის დანარჩენი ოლქები დალაშქრა შემდეგ და გამარჯვებული დაბრუნდა. ნუ გალახდებიო გამარჯვებით ვახტანგ მეფე. არ იყო ის გოლიათთა სადარი შენ რომ ებრძოლეო ქუში, მიტომ მოიკლაო ხმაწვილის მიერ. მე და შენ შევებათ ერთმანეთს და ვნახოთ ვის დარჩება ომხრებზე თავი. მდინარე თერგის ნაპირზე შევხვდეთ ერთმანეთს. შემოუთვალა ბაღათარმა ვახტანგს. უშიშარი იყო ხმაწვილი მეფე, წარბი არ შეუხრია მტრის დანაკაცს. ერთი დასთქვა მხოლოდ, მე მეფე ვარ, არ მეკადრება მდინარეზე გადმოვიდე და მოგიახლო. შენ კი მდაბიო ხარ, გადმოდი მდინარისაკენ. არ მოკლავ, სანამ არ გადმოხვალო ნაპირს. შენ როგორ გებრძოლო ვახტანგ, მიწას არ ასილები ხარო ჯერ. ხმალი წამოვიღე და არ მჭირდება ვატოპა. შიშველი ხელებით დაგახრჩობო იო. ავყია იყო ბაღათარი, დაცინვა ცარაკმარა და შეურაცხო ვახტანგი. ვერ მოიცმინა ხმაწვილმა მეფემ ამდენი. ის არი გამართა მშვილდზე და გული გაუბო ავყია მებრძოლს. ქვრის დაბლა წელში დაბურულ ჭალებში უყვარდა ახალგაზრდობიდან ნადირობა მეფეს. ყველა სახის ნადირს შეხვდებოდა აქ კაცი. ირემსა თუ თაღს, კურდღელსა თუ ტურას, მგელსა თუ დათს. იშვიათად, მაგრამ ფოცხვერსაც კი გადასწყდომია ზოგჯერ მონდომებული მონადირე. ერთგან ტყეში მოშიშლებულ ადგილას ხოხბებმა იცოდნენ ხშირად დაბოდება. ქორშევარდენებით მათზე ნადირობა უყვარდა მეფეს. დიდან აფრენილ ხოხობს მსრაფლ დაედევნა მეფის საყვარელი მიმინო. დღეში ჩაიკარგნენ
ფრინველები. ხნის ძებნის მერე ბაზიერმა მიეგნო მათ. ეს მიმინოების წვრთნის ოსტატი პატივის სემის ნიშნად ვარსქენ პიტიახსმა გამოუგზავნა მეფეს. ჩემს მონას ბაზიერს გაახლებ ერთგულების ნიშნადო შემოუთვა. ეს გაგიწვრთნის შენს საყვარელ ფრინველებსო ვარსქენ. ადგილია ჩვენა დაბლობში ბაზიერმა. ათუხთუხებულ წალში ჩახარშულიყო ორივე ფრინველი. გაგონილი ჰქონდა მეფეს ცხელი წყაროებიაო ამ ადგილებში. პირველად ნახა თვითო. ხელიც კი დასვა და მსხრაფ წაიღო უკან. დამცინავი ქერქილი შემოესმა ვახტანგს. ჰქონდა რთუხუცესის არდაშელის განრისხებულ სახეს შეეჩეხა ბაზიერის დამცინავი ღიმილი. იცოდა მეფემაც და არდაშელმაც მსტოვრად რომ იყო შემოგზავნილი ბაზიერის სასახლეში. ამბები მიჰქონდა ვარსქენთან და ისიც დაუყოვნებლივ ირანის შაჰს აცნობებდა ყოველივეს. არგახანია უთვალთვალებდა ქონდა რთუხუცესი ბაზიერს. აინტერესებდა რა გზით აწვდის უამბებს ვარსქენს. ამიტომ არ უნდოდა ჯერ მისი დასჯა. ახლა ვარსქენი. უამრავი ცხვენი ოქრო და ვერცხლი ჩაუტანა პეროს. უზენა ეს მართველად შენ მიმაჩნიხარო მხოლოდ. შენ ჭკუასთან, გამჭრიახობასთან და ვაჟკაცობასთან სად მოვაო ვახტანგი? ყველაფერი შენი სურვილისამებრ იქნებაო ჩემ სამფლობელოში. მეც მივიღებო მაზდიანობას. ჩემი მეუღლე შუშანი კი და ყველა ჩემი ქვეშევრდომიც მაზდიანი გახდება ომა. შენი მფარველობა მწადიაო მხოლოდ. დააკურთხეს შაჰის მოგებმა ვარსქენი მაზდიანად. და შეეფისა შაჰ პეროს პიტიახშმა ერთგულება უკუნისიდან უკუნისამდე. დაემთხვია ფეხთა მტვერსა შაჰისასა ვარსქენ. ხანი უთვალთვალა ვახტანგის ქონდა რთუხუცესმა არდაშელ ვარსქენის მოგზავნილ მსტოვარს. ხრიკი გაუგო ბოლოს. ტრედები ხავდა გაწვრთნილი ბაზიერს. მათატანდა საიდუმლო წერილებს ვარსქენთან. ბევრი არ უფიქრია არდაშელს. ტრედები შეუცვალა ბაზიერს და მასთან მოჰქონდა თხოვმე საიდუმლო წერილები ფრინველებსაც. ის კი თავის მხრივ
ცრუცნობებით ამარაგებდა ვარსკენს და შახმათს იმდენი იცოდა, რამდენიც უნდა სწოდნოდა. გარგახანს გრძელდებოდა მიმოწერა, მაგრამ დადგა ჟამი, გაცხადებულიყო სიმართლე და დაჟილიყო მსტოვარი ბაზიერი. სული ვარსკემ პიტიახშის დაუჯელობა იქნებოდა სწორი. ნებისმიერ დროს მისგან ზურგში ლახვრის ჩაცემას ელოდა მეფე. არდაშელზე კარგად ამსაქმეს ვერავინ გააკეთებდა. გამოცდილი ხავდა ბევრჯერ ვახტანგს, ჰქონდა რთუ ხუცეს. ერთი დაავალა კიდევ ვარსკენს თავისი გამოგზავნილი საჩუქარი. ერთმანეს დიდებულები და ნათესავები პეროს შაჰის სიკვდილის შემდეგ სპარსეთში. საბოლოოდ შაჰის ტახტი პეროზის ვაჟმა კავადმა დაიკავა. სანამ სპარსეთში შიდა არეულობა გრძელდებოდა, ვახტანგ მეფე თბილისს იდგა და ახალი სატახტოს მშენებლობას მისცემოდა თავდავიწყებით. ამ დროისათვის ვახტანგმა სავსებით აღიდგინა პირველობა წინა აზიაში. ალაგმა თავგასული პიტიახშები და ერისთავები. ქვეყნიდან გააძევა ეპისკოპოსები, რომლებიც მხარს აუჭარდნენ. ბიზანტიის საეკლესიო ხელისუფლებასთან შეთანხმებით შემოიღო საქართველოში კათალიკოსის იერარქიული პოსტი და გახადა ქართული ეკლესია საკათალიკოსო ავტოკეფალია. 12 საეპისკოპოსო დააარსა ვახტანგმა. მეფის ბრძანებითვე აშენდა საეპისკოპოსო ეკლესიები ნიქოს, ნინოწმინდას, ჭერემსა და ჩელეთს. განასრულა თავისი ახალი სასახლე უჯარმა. სიმშვიდემ დაისადგურა ქვეყანაში. ამ პერიოდში ვახტანგს სპარსეთიდან, ქტესოფონიდან შაჰი კავადის მოციქული იახლა. დავივიწყოთო ძველი მტრობა,
ბიზანტიაზე ლაშქრობაში მიიღეო მონაწილეობა. უამრავი ნადავლი, ოქრო და ვერცხლი, საქონელი და მონები გავიხოთო შუაზე. მოსთხოვდა კავადშაჰი ქართველთა მეფეს. ფეხებთან მიუგდო გარისხებულმა მეფემ შიკრიკ სეტრატი. არასოდე სიბერია, ხმალს არ აიღებსო ერთ მორწმუნეთა წინააღმდეგ. ასე გადაეციო შახს, შეუთვალა ვახტანგმა. სპარსეთთან ახალ ომს ნიშნავდა მისი ეს სიტყვები. სპარსეთის ურდო შემოიჭრა ქართლში 502 წელს. თვითონ კავადშაჰი და უფლისწული ბარტამი მოუძღოდნენ უთვალო მხედრობას. მტერი შემოესია ივრის ხეობას, რუსთავს და სამგორს. არხეინათ იყო შაჰი, შვილს ეხუმრებოდა. ეს გასეირნება შენს მომავალ სამფლობელოში. ჯერ ნაკლები იყო ქართველთა ჯარი მტერზე. იერიში ბრძანა ვახტანგმა განთიადესეს. შეიბნენ იურსა ზედა და სამ დღე ყოველთა დღეთა ბრწოდეს და დაეცემოდა ორთავეს ფათაგან ურიცხვი. სამი დღე წონა სწორად ქანაობდა ბედის სასწორად. უფლისწულ ბარტებს მოჰკვეთეს თავი ბრძოლაში. შეუკავებლად მიარღვევდა მტერს 60 წლის ქართველი მეფე შაჰი კავადისაკი. ბრძოლის ველიდან გაქოსლა შეშინებულმა შაჰმა. შუა ბრძოლაში უწია მტრისისარმა მეფეს. საღამომდე იბრძოდა მზის სამოსვლისას დაჭრილი ვახტანგი. არავის სახლოს არ იყოლებდა, რომ არ შეემჩნიათ ჭრილობა. ისე ვისმოდა დურას, გორგასარ და ბრძოლის ველიდან გარბოდნენ სპარსელები. ძლივს სამოიღეს ისარი დასთაქარებმა მეფის სხეულიდან. მთელი ღამე ლოცულობდა მის სარეცელთან კათალიკოსში. გათენებისას გარდაიცვალა დიდი მეფე. ეს გათქვა მხოლოდ: ეძიებდითო სიკვდილს ქრისტეს დროს.
და გარდაიცვალა მეფე ქართველთა ვახტანგ გორგასალი. გამეფდა 15 წლისა, იმეფა 45 და აღესრულა 60. და დადგა გლოვა ქართლსა შინა სამეფოსა და იხრიდა ხალხი დიდნი თუ მდაბიონი თავსა ნაწარს. იძროდა ქვეყანა ტირილისა და გოდებისაგან და მორწმუნე ერი ხნატრობდა მეფეს, რამე თუ ქრისტესათვის მოიკლა ვახტანგი.